უნდა წირაოთ ჩვენს ფესტივალში სამი ირანული დასიკვალდა წელს და ეს მიმარჩნია რომ ძალიან დიდი პროგრამით ჩამოყვეთ წელს ფესტივალზე. ხელი მოშალამ კი შომა და შარემ მიმინი შომა მიმანი აზიზე მომასტი. ალა ხელი მოშალამ კი და არან და დაშნავერიმო სე გორმე თეატრი აზ ირან بود. ალა ხელი ხოშარემ ბარეი. მიხარია რომ ასეთი არაჩვეულებრივი გოგონა მიმშვენებს ვერც და ჩათვალეთ რომ მე ვლაპარაკობ ესე არაჩვეულებრივად. ანა. მაგრამ ის ასამ მოთარჯენე მაგიაში ნაცნობა ემბროს აიმთიმკე სედარე ხანმელი გეშომა ბედამ. ფესტივალი შარშან ცოტა იუმორი გაურიოთ. შარშან ჩვენ გოგონა بینیره با اون فستیوال رو شفتید پر سال ما با هم را دیدیم تا ایسا تی مومنتی رو ساساسی با تکنه ایسی رو میبارم فستیوال ایس داما سبری تا سمخم رو خیلی زوان یه کومیدی هم بود پر سال من رو میخوام که یه برای تکرار کنم که من داما سبری شام کنه من خودم هستم که من این چشنوایی را تحسیز کردم مگرم، ایستی ایستوریا ای خو تو کن خیلی رو بسه که دمارس بیلیت وار، دملاگ بیلیت وار، زاره اونیت وار ایلا پوکچی هم اکم فستیوال سن در اوچا میتخرال ایمان که تا بوخارو تو کن دیدات چه بی ماستر کلاسی امیتی آره و هم سرطر بات ایر خو مزالیان ایشویت اون رو بیزیگ رو دارت سمیسترو آره آره مابس وقتی که اول یه من خیلی بولی به من گفت که شما میخواین که من به شما یه مستر کلاس بدم و خیلی خوشحال شدم من اصلا من به مستر کلاس به بازیگرم نمیدم اما برای شما نمیدر انجام میدم با عزت میوخده باتی میسرم بستاولی بستاولی بیم خیلی بست სასწავლებელში და აი სამი მსახიობი რომელიც რეგიონის თეატრში უკვე წავიდა იმ მოსიდან. ბავშვი იქე მან დანიშკა რეჟისტე ბაზიგარ დას მილან ბე ფესტივალი და მე პირადად დიდი სიამოვნე ვეთ ასე ვთქვა ჩუქნი თუ რამეში გამოგადგებათ ეს მასტერ კლასი. باید جشن داریم و من خودم به این هدیه به شما میدم و امیدوارم که شما لذت میبرید و برای شما مفید دا موزید تاوی سوپاری رژیم شکنات رات گا اینترسف دا رات می ما اینترسف ام که مازه خیز برستان نخیبا شکنی تریا بیلا برا کن تاوا که تو دا بلو خیلی از اگر دارم راحت کنیم ما یه برنامه خصوصی نداریم هر چی که شما دوست دارین هر چی که من علاقه دارم با هم صحبت کنیم درباره همه چیز که ما میخواییم دو نیم ساعت در خدمت ما هست می آمیده تیما شکسپیری زرکوری زمانی سیزماری ویچو بیرو تکوین زمین اخل گزده بیخار دا لیوان باشه ممتاوه زرادگا چیمس اخل گزده باشی ترمی از تماشو قیام سپیدارشی موضوع مستر کلاس ما امروز ترجمه تابستان هست از ویلیام شکسپیر آقای لبان این ایده را به من پیشنهاد کرد که شما خیلی جوان هستید و ما فکر کردیم به هم که این خیلی جالب باشد امیدوارم گادت بده تو هم تیم از شیوه خود میتونید اسم چه مورزه اسپکتاکل گاوگته دا از این تماشاگر اسپکتاکل زیاد سیستمش به این دلیل ما تصمیم کردیم که درباره این نمایش صحبت کنیم و این دانشجویی که شما میبینید در این نمایش که در تئاتر گرجستان اجرا شده است شرکت میکنه. تا که مسازربیس گامو ძალიან მაინტერესებს თუ გამოგვივიდა მოვისმინო როგორ ჟღერს ქართულად მე მოგასმენინეთ როგორ ჟღერს შექსპირი და იქნებ თქვენს მომცეთ საშუალება რომ მომასმენინოთ როგორ ჟღერს შექსპირი. آرزو دارم و شما خواهش میکنم این دانشجویان شکسپیر میخونند به زبان گرجی و من یه آرزو دارم که شما هم یه متن از این نمایش برای ما بخونید اگر این مشکلی نباشه بله به فارسی که من میخونم که تلفظ فارسی کوش بدید Gracias.
მაგრამ ესეთი თემა აი ხელის ახლად ნაკეში დღეს რადგან ასეთ თემა შევეხედა ჩაფიქრებულიყო master class-ი სპეციალურად თქვენთვის და ამ თემისთვის საღამოს ბათუმის ახალგაზრდული თეატრი ყავს დაპატიჟებული არასა ფესტივალო მონაწილეობით იმ დროს არის სახელმწიფო თეატრი და ღია ცის ქვეშ რუსეთის სპექტაკლის მერე 23 საათზე ანუ ღამის 11 საათზე პარკში გაითამაშება ზაფხულის ღამის სიზმა. ეს სავარჯიშო ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან საჭიროა. აი თავი ბარეული ჩაბარება ხელიდან. იმიტომ რომ ჩვენი დროს ესე გამოხატა მიმიკა ჩვენთან ძალიან აქტიურია. მაგრამ საჭიროა ეს პროცესი შიგნით იყოს, იგივე ყველაფერი გაიარო, მაგრამ აქ შვიდად იყო. მე ვფიქრობ, რომ თქვენთვის ეს უფრო ადვილი სავარჯიშო იყო. აი თავი გარეგამ, ნაბარე გორჯი ჰაბარენმა ხელი მოვიდა ჯუნა, ჰამეჯი ხელი ფაილი ჩატორიე და ხელი ფაილი ჰამეჯი და ბეგუი ჰამ ინჯურია ამიკანი. მე მე არ შემიძლია მე არ შემიძლია შევამოწმო რამდენად სწორად აკეთებთ. ამიტომ ეს ინდიცია თქვენ თვითონ უნდა იგრძნოთ. გამოგდით, არ გამოგდით. მან ნემიჯნათ შექონამ შომა ჩიჯური ქარა ანჯამები. მომიტერებთე შომა ყოლისუნ იმ ქარა ანჯამები. წარმოვიდგინოთ, წარმოვიდგინოთ. აა თასავროკონი. მან მოდით ვიდრე გადავალი დავალებაზე ერთი წამით რომ უფრო ეხლა ბლაბლა და გამოვიდეთ მოდით მოусმინოთ სიჩუმეს ოთახში ეს არის ძალიან კარგი ჩეხოვის ყურადღების მიხეილ ჩეხოვის სავარჯიშო არა ანტონის დრამატურგის მიხეილ ჩეხოვის სავარჯიშოა ყურადღების სამი წრე რასაც ვაკეთებ მოусმინოთ ოთახში სიჩუმეს რომ გაიგოთ ყველაფერი და გამოიცხოთ გარეთ რაც არის ხმები. ერთი წამით სიჩუმე აბსოლუტურად და უსმენთ მხოლოდ ოთახის ხმებს. და ამას ვქნიმ აბალბე სალოსე და ბესედა ჩიტკე დახელე ოთახას გუშპედი იმ თამინე მიხეილ ჩეხოვას კეთელი სამაჩურას ესე მსახიობები ძალიან ცნობილი. იანი გუშპედი ბესედა კი დახელე ოთახას. ბავარ დახელე ეს კარგი კონცენტრაცია ყურადღების და მემერების შეთავაზე უკვე რასაც ვეუბნები, არ შემიპასუხოთ და გააგრძელო ისავარჯიშო რა დავალებებსაც ვიცით. ინა შეხიფობას ბარე ჯამ კარდენ თავაჯო, ბარე როჰატ კარდენ ნერუ. მაინ ბარე ჩიტირიგამ შომა ყაც ნაქონინ, ინ პასუხ ნაინადი, ავა ედა ნაქონინ ბაჰატ. ჯერი ხონე შომას საერთ მიშე ბაბედე შომა
کلاسی میشه. میتونید چشمتون باز کنید. Yeah.
چقدر بزرگیه، چه جوریه؟ گم نکنی این حس که شما خیلی کوچولو هستی. چالی هم بطره بکرد، های خوالوشیه دارید، این خیلی وقت. جایش شما در این گل هم چقدر باید به این که به این جابه هست؟ تاکید؟ ایخ با داوبوندت، میره باش کنید، از آوار چی شده، این به این افراد کنید، مخصورت دا منی اون چه مطمئن از گاهده، چه دو تاواری ها رو که در این مخصورت دارد. برای اینکه مرا وقت نداریم، همه چیز را در چند دقیقه انجام بدهیم. امیدوارم که شما این... امیدوارم که این تمرین را درس بخونیم و بعد استفاده کنیم. و امیدوارم این برای شما مفید باشه. من این فرد کجا هستم کنم؟ نمیتونیم به این صندلی برسم. چقدر زیادی من باید حرکت کنم که به صندلی برسم؟ اینجوری بیستیم، اما تصور کنیم که این قرد و امیدوارم این برای شما مفید باشه.
Chankvetadze. Nineli Chankvetadze. Я хочу говорить спасибо. Это было очень хорошо. Спасибо большое. Ძალიან დიდი მადლობა. Ვაიმე რალამაზია. ჩემი მასახტა. Красиво? Очень-очень красиво. Огромное вам спасибо. Классно. Было очень хорошо. Да? Интересно. Большое вам спасибо. Махсот мере сахширо цавлен рагацები ჩაწერონ რაც დაიმახსოვრეს და რაც მოეწონა და მე უჩემოც გააკეთებენ ამას ყველა ფაქტები ეგ ჰოთელი ბაბიგადინ ვე ირანი მე ჩიქე ინჯა დასკუნი ვენეცინტე პარამ ხანა გააკეთე